მოგესალმებით. ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას მომავალი იწყება დღეს. Მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემა თავიდან ბოლომდე ჩვენი მოზარდი თაობის, ჩვენი ბავშვების, შვილების, შვილიშვილებისა და ჩვენს ურთიერთობებს ეხება. ამ ურთიერთობებში არსებულ პოზიტივს, პრობლემებს და მათი გადაჭრის გზებს. დღეს ჩვენი სტუმარია უამრავი ტიტულიდან ჩამოვთვლი მხოლოდ ორს. ყველაზე ძვირფას და ყველაზე კარგს. ეს არის პედიატრი, მედიცინის დოქტორი მაცეცო კუბლაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი თემა ეს არის, ну, აი, ძალიან ისეთი ზოგადი სათაური რომ მოვნახოთ, ჯანსაღი ცხოვრების წესი, სწორი კვება, სწორი რეჟიმი, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, რომელიც ბავშვებისთვის არის ყველაზე საყვარელი, არდადეგების, გართობის, მხიარულების, დასვენების და ყველაფერი პოზიტივის. და ეს მართლაც რომ პოზიტივი იყოს, ჩვენ გვაქვს რამდენიმე მიმართულება, რომელსაც უნდა გაუსვათ ხაზი. პირველ რიგში, ჩვენი მომავალი თაობა რომ იყოს ჯანმრთელი, ჩვენ მხოლოდ დაავადებას არ უნდა ვებრძოლოთ, დაავადებებს არ უნდა ვებრძოლოთ. ჩვენი ძირითადი მიზანი არის პრევენცია, ანუ ამ დაავადებების თავიდან აცილება, ან და მათი ქრონიზაციის თავიდან აცილება, ან და თუ კი მაინდამაინც დაავადებას გადაიტანს ბავშვი, აი ამ დაავადების შემდგომი სრული და ამომწურავი რეაბილიტაცია. მთელი ჩვენი გადაცემა დღევანდელი, თუ კი გვეყოდრო, ეძღვნება აი ამ თემას. პირველ რიგში, რახან ზაფხულია, რახან ვიწყებთ? აი, თუ დავიწყეთ უკვე ეს ბედნიერი დასვენება, მინდა ცხოვრების სწორ რეჟიმზე გვესაუბროს მაცაცო, განსაკუთრებით ინსოლაციაზე, დევიტამინზე, ძვალსახსროვან ბავშვთა ძვალსახსროვან სისტემაზე, რომელიც ძალიან გახშირდა პათოლოგიები, 10 ბავშვიდან 7-8-ს არ შემეშინდება თუ ვიტყვი, 7-8-ს აქვს ძვალსახსროვანი სისტემის პრობლემები. მაცაცო, გისმენთ, რას გეტყვით ამ თემას? პირველ რიგში მოგესალმებით, ნამდვილად. ძალიან დიდი სიამოვნება იყო პირველი შეხვედრაც თქვენთან ერთად სტუდიაში, რაღაცა განსაკუთრებული ხიბლი მოყვება ამ ყველაფერს და დღესაც დიდი მადლობა მოწვევისთვის. ну ვიწყებ დევიტამინიდან, ვფიქრობ შესაბამისად ჩემი ესე ვთქვათ ლუკით შეცვლა შესაბამება ამ დევიტამინის ფერებს. რა ვთქვათ, ვთქვათ ის რომ ჩვენ ვართ პრაქტიკოსი ექიმები და ამ ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე თქვენი დასახელებული ციფრი აბსოლუტურად და შესაძლებელია კიდევ უფრო მეტად გასდილი გვაქვს, იმიტომ რომ და თქმა უნდა დავზოგეთ ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არის დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ პირველი დავიწყოთ იქედა, რომ ჩვენი მოზარდი თაობა, ჩვენი ბავშვები, თუნდაც იქედა, როდესაც უკვე გარკვეულწილად, ანუ 6 თვიდანაც კი, როდესაც უკვე იწყებენ კომუნიკაცია, შეგრძნებას, ანუ კონტაქტს თავის დედასთან, მამასთან, მეურვესთან, ყოველთვის იწყება რა? ტელეფონის ჩართულობა, гаджетების ჩართულობა, სამწუხაროდ, კი ბატონო, იმიტომ რომ არ ჭამს და არ აფნათ, მოდი გამოვიყენოთ, კი ბატონო, გართობის ერთ-ერთი სახეობა გახლავთ. მინდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ ის, რომ დაუშვათ ჯდომის პოზიცია, როგორც ხედან ბავშვები უშუალოდ კომპიუტერთან, როგორ არიან ტელეფონში, ამ დროს როგორ დატვირთვა არ ხერხემაზე, არა მარტო ეს იწვევს დევიტამინის ნაკლებობას, დევიტამინის ნაკლებობას იწვევს ის, რომ ორი სიტყვით შევეხები თვითონ დევიტამინის წარმომავლობასაც, რომ გარკვეულწილად იყოს მაინც საფუძველი რატომ და რანაირად. დევიტამინი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანტიოქსიდანტი, ანუ შხამსაწინააღმდეგო მოქმედების ვიტამინი. თუმცა ჩვენ ორთავემ კარგად ვიცით ამ შესახებ, რომ დევიტამინი მხოლოდ და მხოლოდ ვიტამინი არ გახლავთ. თავისი წარმომავლობით მედიცინის ჭრილში დევიტამინი არის ჰორმონი, რომელიც უამრავ სასარგებლო პროცესში მონაწილეობს. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ყველა სასარგებლო პროცესში მონაწილეობს. განსაკუთრებული როლი მას კი უჭირავს იმისთვის, რომ იმუნური სისტემა მართოს აამაღლოს და გარდა ამისა, იმუნური სისტემა, ჩვენ ვიცით, რომ წინა გადაცემაში ვთქვით ამის შესახებ, არსებობს ფსიქომოტორული, ანუ ფსიქოლოგიური და არსებობს ორგანიზმის, ანუ შინაგანი, რასაც მივიღეთ, ანუ მეტაბოლური პროცესები. აი, ორივე პროცესისთვის აქვს უდაოდ დიდი როლი დევიტამინის. ორიოდე სიტყვით, მისთვის რომ ჩვენი მაყურებისაც ალბათ ცნობილი იყოს დევიტამინის
ხუთი მოლეკულა არის, ასე თქვა, ცნობილი, მაგრამ აქეთ მხოლოდ ორი არის, რომელსაც ხა ჩვენ აქტიური და ხშირად ვახსენებ და მოვეხმართ, ეს არის D2 და D3. განსაკუთრებულად ბოლო კვლევებს მინდა ორი სიტყვი თვითონ კი, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იყო მეც, რომ მოხსენებას ვაკეთებდი და რომ წავაწყე ამ ბოლო კვლევებს, ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ სიტყვი, რომ მეორე ვიტამინს ჩვენ მცენარეული საკვებიდან შევითავსებთ, კი ბატონო, ძალიან პარკოსნებში საკმაოდ არის და D3 არის უფრო ცხოველურში. გარდა ამისა რა, აუცილებლად წეღარ ახსენეთ ინსოლაცია, რომ უნდა მოხდეს რისხივი კანზე, რომ D-ვიტამინი თავის ადგილს მიეკუთვნოს და ის, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ კალციუმს და ფოსფორის ცვლაში მიიღოს მონაწილეობა. ანუ ფაქტი აქედან აი ჩვენ ისე რომ დავაკავშიროთ წრე, სად მივდივართ, ის რომ ბავშვის მოზარდ ეს იქნება ნული თვიდან დაწყებული, არ აქვს მნიშვნელობა რომ ნეონატალური ასაკია და მაინდამაინც სახლში უნდა ყოდეს, აუცილებელი გახლავთ, თუნდაც ნახევარი საათით გავიყვანოთ ბუნებრივ პირობებში, ჰაერზე და მოხდეს არა სიტყვაზე დაუშვათ მინიდან აღებული მზისხევი, არამედ პირდაპირი მზისხევი. თუმცა ამას აქვს თავისი პერიოდი, აუცილებლად 11 საათამდე და არა ის, როდესაც მზე არის ზენიტში, კი ბატონო. ცოტა განსაკუთრებულად ერთ ციკლში. ლირიულ ჩართვას გავაკეთებ. პატრიარქმა მოგცა კურთხევა. ჩიტებთან ერთად აგიქით, ჩიტებთან ერთად დაიწესია. თქვენთან საუბარი ამიტომ განსაკუთრებულად ხიბლია ჩვენთვის, რომ მასში ყველგან არის ის ჩვენი უფლისმიერ ბოძებული თვისებები და ჩვენი ფესვები, ვისგანაც ჩვენ მოვდივართ, საიდანაც ჩვენ მოვდივართ უბრალოდ. და მნიშვნელოვანი აქვე ის მინდა ვთქვა, რომ აი მშობლებისთვისაც რეკომენდაცია რომ იყოს და მათ შორის უკვე ზრდასრულებისთვისაც, არავითარ შემთხვევაში იქ სადაც იხმარება მზის დამცავები, კრემები, არ ხდება ბუნებრივად D-ვიტამინის სინთეზი, ანუ წარმოქმნა. ამაზე გავითვალისწინოთ ხე, ჩვენ ძალიან შორს წაგვიყვანთ უკიდე იქ სოლარიუმებს და შემდგომ დამატებით, იმიტომ რომ განსაკუთრებულად არის კი ბატონო ამაზე ჩატარებული კვლევაც, რომ მუქი ფერის კანი, შავი ფერის კანი ნაკლებად სინთეზირებს D-ვიტამინს. რა შეიძლება ის ახალ კვლევებსაც ორი სიტყვით გეტყვით, მინდა ამაზეც გითხრათ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ორი განსაკუთრებულად, რამოდენიმე კვლევა არის ეხლა ბოლო პერიოდის და ერთ-ერთი, რომ ალცაიმერის დაავადების ერთ-ერთ პრევენციულ ღონისძიებად, თქვენ პრევენციას ახსენეთ, რომ პრევენციულ ღონისძიებად მიჩნეული გახლავთ D-ვიტამინის სრულფასოვანი რაოდენობა ორგანიზმში, ანუ არ უნდა დაქვეითდეს. ერთ-ერთ საპრევენციო ღონისძიებად მიიჩნიეს, იმიტომ რომ ტვინის განვითარებისთვის უდაოდ დიდი როლი აკისრია. და მეორე რამაც ხა ჩვენ პედიატრიული კუთხით განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია ჩემი, ეს გახლავთ ის, რომ აღებული იყო ჰოლანდიელი კვლევარების მიერ კოჰორტა ორსული ქალების, დაახლოებით 2010 წელში დაბადებული ბავშვები არიან ეს კოჰორტა, ჯგუფი, და მათზე ჩატარდა დაკვირვება და ქალები, რომლებიც ორსულობის პერიოდში მუდმივად კონტროლირებადი, რა თქმა უნდა, D-ვიტამინის ფაქტორით კონტროლირდებოდნენ და პლუს კიდე აქ ჩართული იყო ომეგა-3 ცხიმი, ანუ თევზის ცხიმი მოხმარებაში, ასეთ ბავშვებს აღმოჩნდა, რომ კრუპის საშიშროება არ მოქრებათ. ანუ ცრუკრუპი, პარაგრეპის გართულება ერთ-ერთი არ მოქრება. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო ჩემთვის, მინდა გითხრათ, ანუ მოცხაური კვლევებიდან ამოვიკითხე, რომ იცით კრუპი თქვენ მით უმეტეს მოგეხსნებათ, რამდენად მნიშვნელოვანი და რამდენად საყურადღებო და საშიში ფაქტორია. ასაკური ფაქტორსაც გამოთვალისწინებთ თქვენ ახსენეთ ახლა ალცჰაიმერიც. 60 წლამდე ბავშვები პრაქტიკულად მშობლების გარეშე ვერ გამოდიან და ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, რომ მშობელს ანსავია და ან არა. ამიტომ ალბათ პროფილაქტიკურად მაინც უნდა ვეცადოთ და მივაღებინოთ D-ვიტამინი, თუნდაც მხოლოდ ფიქრობ, რომ ზაფხულის თვეებში არ არის ასე. არა, გასაკუთრებულია. თუ იქ არ არის ღრმა დეფიციტი. და მეორე, მოხუცების ანალოგიურად ცოტა შეზღუდულია მათი ინსოლაცია. ინსოლაცია შეზღუდული და მით უფრო ჩვენ როდესაც განსაკუთრებული ეს ჩაკეტვის, ეგრეთ წოდებული ჩაკეტვის პერიოდი ხდება და მუდმივად შენობითი ცხოვრება, ანუ ურბანული ცხოვრებაზე გადავედით, ამ დროს რატომ მოხდა ესეთი ბუმი ამ D-ვიტამინთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ორივეს გვაქვს შეხება კლინიკურად, რომ რეალურად მოგდის D
დეფიციტური დევიტამინის პასუხები, ანალიზები პრაქტიკულად იშვიათად არის, რომ ნორმალური დევიტამინის პასუხი მოგვივიდეს. მინდა გითხრათ, რომ აქაც ყურადღება მშობლების, ეს არ ნიშნავს, რომ მუდმივად იყვნენ ბავშვები, ჩვენ ბავშვებს უნდა მივცეთ ბუნებრივი დევიტამინის წარმოქმნის საშუალებაც. ანუ ეს პერიოდი გახლავთ ზაფხულის პერიოდი თავისთავად, მერე უკვე შესაძლებელია, რომ გადაკონტროლდეს აუცილებლად ლაბორატორიული მედიცინით, იმიტომ რომ არა, ანუ ზედმეტი არაფერი არ ვარგა. ჩვენ ვიცით, რომ ზედმეტი დევიტამინი გარკვეულ წლად ჩარტკეჭოვანი დაავადებების ერთ-ერთი მიზეზიც გახლავთ და ამიტომ უამრავი ამიტომ ყველაფერში ზომიერება გვჭირდება თავისთავად. თუმცაღა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ჰაერი დაბინძურებულია, ჩვენ არა გვაქვს გარემო ისეთი სისუფთავის, როგორც იყო წლების უკანდელი, გვაქვს უამრავი შეხება, ჩვენი სამსახურები არ არსებობს კომპიუტერული მოწყობილობების გარეშე, ტელეფონის გარეშე, მუდმივად დამოკიდებული ტელევიზორი, უამრავი ისეთი გარემო გვაქვს გარშემო, რომ ყველაფერი მოითხოვს დეტოქს პროგრამას. ანუ ამ დეტოქს პროგრამაში უკვე ჩართულია დევიტამინი. ანუ გვიცავს ეს დევიტამინი და ამიტომაც დევიტამინს შეიძლება დავარქვათ ჩვენ ბედნიერების ვიტამ, თუმცა მე არ დამირქმევია ეს ასე ქვია ბედნიერების ვიტამინი, ფარი ერთ-ერთი, რომელიც იმუნურ სისტემაში განსაკუთრებულ როლს ასრულებს. და საიდან უნდა მივიღოთ კვებით, ეს უკვე ვთქვით, როგორ უნდა იყოს ჩართული, ესეც უკვე ჩვენთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი და მით უფრო დედებისთვის, რომლებიც ესე ღმად და ძალიან ბევრს ეცნობიან და ძალიან დიდი მადლობა ასეთ განათლებულ მშობლებს. ერთს ვიტყვი მხოლოდ ამ მხოლოდ, როდესაც ბავშვი ძუძუთა კვებაზე, ანუ ბუნებრივ კვებაზე გახლავთ, ამ შემთხვევაში როლი ეკისრება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვრთავთ პროფილაქტიკურად, გაჩნია რა პერიოდს, რა პერიოდში დაიბადა ბავშვი, თუ ის ამთრის გაზაფხულის პერიოდში, ამ შემთხვევაში უნდა ჩართოს. აუცილებლად დედის კვებას ენიჭება უდავ დიდი მნიშვნელობა და დედის ფაქტორს დევიტამინთან მიმართებაში, იმიტომ რომ დედის რძეს, ჩვენ ვიცით, რომ ეს არის უფლისგან შეუცვლელად ბოძებული განძი, ჯილდო, კი ბატონო, რომელსაც ახასიათებს ისეთი თვისება, რომ რამდენადაც საჭიროა, ზუსტად იმ დოზით გადასცემს და იმ დოზით მიაწოდებს იმ მინერალებს, ვიტამინებს, იქნება თუ მათ შორის დევიტამინი. ის კიდე წყალიც კი აღარ ჭირდება. წყალიც ნამდვილად ექსკლუზიური ძუძუთი კვება ნიშნავს, რომ კი ბატონო, თან იმდენად რთული და ფენომენალური სიჭბიანი ახასიათებს ამ ლაქტაციის პერიოდს, რომ როდესაც საჭიროა, მაგალითად ზაფხულის თვეებში, იმატებს წყლის შემცველობა ძუძუში, ანუ რძეში, როდესაც უფრო ნაკლებია საჭირო, იკლებს. ანუ იმდენად ჭკვიანი მექანიზმია და თავისთავად ცხადია, ამიტომ ბუნებრიობას არაფერი არ შეეტყობა. ერთი მინდა კიდევ რომ აღვიხსნათ და გაგვიმართოთ, ჩვენ ვიცით, რომ ანუ თქვენ წეგან ახსენეთ, ხელი შემშველია ერთ-ერთი ფაქტორი, შავგვრემანი კანი. ხო, მუქი კანი. ჭარბი წონაც, მის მიუხედავად იმისა, რომ ცხიმში ხსნადია ეს დევიტამინი და წესი ძალიან ნადვილად უნდა შეიწოვოს, ასევე ძალიან ნადვილად ლაგდება ცხიმოვან შრეში, განსაკუთრებით ჭარბწონიან ადამიანებში და მისი გამოთავისუფლება არის ძნელი. და როდესაც ჩვენ ჰიპოვიტამინოს ნახულობთ, ანუ ვიტამინის დაბალ შემცველობას სისხლში, ნიშნავთ გარკვეულ დოზას და შესაძლებელია ძალიან ნადვილად გადავიდეთ ჰიპერვიტამინოში, თუკი გამოთავისუფლდება ცხიმიდან. ძალიან მინდა კიდევ რომ საკვებზე გაგვიმახვილოთ ყურადღება, ხომ არის დევიტამინ შემცველი მაღალი შემცველობის საკვებიც და რომ აუხსნათ ჩვენს მენელებს, რომ საკვებს მივაქციოთ ყურადღება. ეც გეტყვით, რომ თავად ეთქვერაც ახსენეთ, რომ ჭარბწონიანობას და მიმართებაში თავად დევიტამინის ნაკლებობა უკვე, რადგან მე ვახსენე, რომ ეს არის ჰორმონი და ნამდვილად ურთიერთდამოკიდებული, უკვე იწვევს ჭარბწონიანობას გარკვეულ წილად. ნუ თუ რა თქმა უნდა ყველა ჭარბწონიანი არ შეგვიძლია მივაკუთვნოთ, რომ ეს დევიტამინის დეფიციტით არის გამოწვეული, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი შესაძლებელია ეს იყოს. ერთსაც ვიტყვი და გადავალ საკვებზე, დემეორეს და დემესამე შორის განსაკუთრებულ რაღაც ისეთი ნიუანსურ იმას წავაწყე და არ შემიძლია არ ვთქვა, რომ აღმოჩნდა, ანუ დემესამეს უფრო მეტი დატვირთვა, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, უფრო წიდგას გარკვეულ წილად, იმიტომ რომ კარგად ალაგებს კალციუმს, ფოსფორს, კი ბატონო, და უფრო მეტად აგროვებს დევიტამინს ორგანიზმში.
მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხანგრძლივად სტეროიდებზე მყოფი პიროვნებებისთვის, ანუ ეს ქრონიზაციის შემთხვევაში, ხანგრძლივად როცა იმყოფებია, კი ბატონო, თურმე ყველაზე კარგ დეტოქს აკეთებს მეორე ვიტამინი. Ну ეს ისე ერთ-ერთი კვლევით და ეს ხა რო დამტკიცდება და რაღაცა იქნება ამაზეც ალბათ აქტუალურად საუბარი, ამიტომ განსაკუთრებულად უნდა იყოს ასეთი პიროვნებების ხა ჩვენ პედიატრს კი ვიხილავთ, მაგრამ მაინც შევეხოთ. ხორო უნდა იყოს ჩართული ეს მცენარეული და მეორე ვიტამინის მათ შორის როგორც თქვენ ახსენეთ თავისთავად. Да სამის უკვებაზე გაგავალთ ერთი ნიუანსი კიდევ. და ვიტამინის უნიშნულოვანი ფუნქცია ეს არის კალციუმის ცვლის დარეგულირება ორგანიზმში. მათ შორის ძვალსაცავიან სისტემაში და იმ ორგანოებში, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია კალციუმის მიღება. Ну, მაგალითად, გული, ჩემთვის საყვარელი გული. Კი ბატონო, თქვენი გული. Კი ბატონო. მაგრამ აღმოჩნდა, რომ კალციუმის შეძლება ბევრად აქტიურდება. ჯერზე ბუნებრივი კალციუმი უნდა მიიღოს რძის პროდუქტების სახით, თევზის პროდუქტების სახით. ბავშვმა სასურველია ძალიან საკურველია. და მეორე, აქტიურდება ფიზიკური დატვირთვის დროს. გაცილებით მაღალია შეძლება კალციუმის, როდესაც ბავშვი ფიზიკურად აქტიურია, სპორტით არის დაკავებული. აუცილებლად. ამ დროს განსაკუთრებით ვიცით, რატომაც ბუსის ძაღლთა სისტემა განსაკუთრებულად მუშაობს. უჯრედული კვებაც მეტაბოლიზმის განსაკუთრებულად აქტიურდება, თავისთავად ცხადია. ერთ რამეზე შევთანხმდეთ და თქვენ ისიც უბრალოდ მივიტანოთ მაყურებლებთან, რომ ვიტამინის ასე ვთქვათ, ეფექტურობა ორგანიზმისთვის მაშინ არის დადებითი, თუ ის კუჭნაწლავის ტრაქტს გაივლის. კონდეს ამაზე რაღაც გარკვეულწილად იქ არის ინექციების სახით მოსახმარი ვიტამინებიც, მაგრამ ეს ალბათ უფრო ექიმებისთვის საყურადღებოა, ვიდრე შობლებს, მაგრამ შობლებთანაც აი რატო ამახვილებ ყურადღებას, აქ მარტო პრეპარატებზე არ ამაქვს საქმე. ანუ რას ვამბობ, რომ კუჭნაწლავის ტრაქტი რას ნიშნავს, იქიდან გამომდინარე საკვებით უნდა იყოს მაღალ, კი ბატონო, მაღალ ვიტამინზე და არა დაუშვათ ეგრეთ წოდებული ფასტფუდებით მიღებულ, რომელსაც არ ითვლება. როცა ჩობოს ვეკითხებით, როგორი იკვებება კარგად მშვენივრად და როჩა ვეკითხებით უკვე რა არის ეს მშვენივრად ყველების ერთ-ერთი მენიუ, სახელდება უკვე ჩვენც ვიცით რაც სახელდება და რაც არის. ეს ყოლა დაუშვებელი, ეს არ არის. უნდა იყოს რაციონში ჩართული, უბრუნდები ჩვენს თემას, აუცილებლად ცხოველური წარმოშობის პროდუქტები, კვერცხი, კვერცხის გული, რომელშიც დ-ვიტამინი განსაკუთრებით არის, არაჩვეულებრივი გახლავთ თევზები და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ხო ყოველთვის ჩვენ მედიცინაში ჩვენ ფესვებს ყოველთვის ვიყენებთ და ჩვენს ასე ვთქვათ გენეტიკურ კავშირებს არაჩვეულებრივი გახლავთ ჩვენი ეგრეთ წოდებული კახური ზეთი, რომელიც მზესუმზირი და როგორც ცივი დაწური ცივი მოხმარებისთვის და არა დაუშვათ ის, რომ ის გამოვიყენოთ შესაძლოთ, არაჩვეულებრივი გახლავთ. სიმინდის ზეთით მათ შორის სიმინდიც თქვენ წარმოიდგენთ არაჩვეულებრივი გახლავთ, ვიტამინის წყარო და პერსპექტივა ზეთის ხილის, ქართული ზეთის ხილის, რომელიც ძალიან მახარებს. ცივი დაწურვის და ცოტა გადაგუხვიეთ ამას. უბრალოდ ვერცერთ სელულ მარკეტში ვეღარ ნახე ქართული ზეთი. ხო, სამწუხაროდ ძალიან ბევრი რაღაცა გვჭირდება ისეთი, რომ რაღაცნაირად ჩვენ თვითონაც ალბათ მოვინდომოთ, გავაკეთოთ. ხა აუცილებლად პლანტაციებიც არის, როგორც მე მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია და მე თვითონაც თვალთხილულად მინახავს. ძალიან კარგი იქნება თუ რა ვიცი, მე პირადად აი გამოგიტყდებით და ძალიან ბევრ პროდუქტებში ვეძიებ, რომ ქართული რაღაცნაირად ის რაც ჩვენი ენდემური, ჩვენი გენეტიკურად ახლოს არის, ჩვენი პროდუქტებისგან არის დამზადებული, რაღაცნაირად აი სეზონური ხილი, სეზონური ბოსტნეული, აუცილებლად. და განსაკუთრებით სოფელთან კავშირი შეიძლება ძალიან ეს ჟღერდეს რაღაც რეკლამის ელფერი კონდეს, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად რეალობა რა. სოფელთან კავშირის გარეშე ჩვენ ჯანსაღალაქებს ვერ გავსრთით. ვერანაირად. ძალიან შორსაც რომ არ წავიდეთ, ყველა ვიცით არამარტო ლიტერატურა, ისტორია და ჩვენი ფესები, რომ ეგრეთ წოდებულად თავადები ყოველსაც იძავებდნენ სოფლში, რომ სოფლის ცხოვრება, სოფლის ურთიერთობას ცოდნოდათ და ეს იმხელა ბედნიერება და პლუს კიდე ხა ჩვენც ალბათ საკურორტო თემაზეც რო ვისაუბრებთ, ჩვენ სპორტულ გამოჯანსაღებელი კუთხეს გვინდა რომ აუცილებლად ჩობოს. საშინელი, ჩემთვის საშინელი რიცხვები ნახენ. 70%-ზე მეტი გერმანიის ბავშვები აქტიურ სპორტში არიან ჩართული და ჩვენთან ეს პროცენტი
15 არ აღემატება. და ისიც ძალის ძალით ალბათ. ისიც ხო, ეს არაფერი პროფესიონალურ, პროფესიონალთან მიახლოებულიც კი არ არის სამწუხაროდ ესეთი დატვირთვები. ატარებს სეზონურ ხასიათს, ზამთარში სცივა ეზარება, ზაფხულში უნდა გაიყვანონ თბილისი, ასე რომ წელიწადის განმავლობაში ალბათ ნახევარი წელი არ არიან და არ არის ბავშვები დატვირთული. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ნამდვილად და ზოგადად ყოველთვის ვამბობ და ძალიან ბევრ სტატიაში ჟურნალისტებსაც ესეც მიმიცია ინტერვიუ, რომ ქვეყანა, რომელიც პრევენციული ღონისძიებებისთვის ხარჯავს, ეს ქვეყანა ყოველთვის წარმატებულია და ზოგავს მკურნალობაზე, ზოგავს ქრონიკულა, ანუ არ ხდება ქრონიზაცია, არ ხდება, ну, რაღაც პროცენტით რა თქმა უნდა, მაგრამ არ ხდება, ანუ რომელი უფრო მნიშვნელოვანია, რომ დაუშვათ არ მივიყვანოთ ავადობამდე, რომელიც გაცილებით ძვირი ჯდება სახელმწიფოსთვის, ასეთი ავადობის მკურნალობა, თუ პრევენციული ღონისძიებები, რომელიც გამაჯანსაღებელია და ჯანსაღიერი კიდევ ნაციონალური სიმდიდრეა. პრინციპში პრევენცია, ну, დაუშვათ სანატორიული კურორტული პრევენცია, იგივე რეაბილიტაციაც არის. ასე რომ, თუკი ჩვენ აი ამ თემას ძალიან გავააქტიურებთ, შეიძლება ვთქვათ, რომ ორ კურთხელს ვიჭერთ ერთად. აუცილებლად, ჯანსაღი. აი ყველაზე მთავარი ჩვენ ყველა ვიცით და ნებისმიერმა ექიმმა და მე ეს ჩვენ პრაქტიკოსმა ექიმებმა, რომ პირველად, ანუ ნებისმიერი ავადობის მკურნალობა იწყება ფსიქოლოგიური ფაქტორით. ფსიქოლოგიური ფაქტორი იმ კურორტ თერაპიაზე. ჩვენ ყოფილვართ, გაგვიგონია, რომ ეს არის განსაკუთრებულად სასურველი. ნუ, შეიძლება ბავშვში სავალდებულოც კი იყო, ატარებდა სავალდებულო ხასიათს, რომ მშობელს ეზრუნა ზაფხულში შვილი გაეგზავნოს სადღაც. თუმცა სოფელი ამ შემთხვევაში მიხედავთ იმისა, რომ უცხოეთიც უნდა ვნახოთ, ყველაფერი მოვიაროთ, მაგრამ აი სოფელთან კავშირი, ეს არის აი ჩემი აზრით ყველაზე დიდი ბედნიერება დაუვიწყარი პერიოდი. აი შეიძლება ბავშვი იმ პერიოდში ვერათ ვიცნობიერებს ამ ყველაფერს, მაგრამ წლები რო გადის და ის გადმოხედავს თავის ბავშვობას, ეს არის უდაოდ დაუვიწყარი პერიოდი, ის რომ იქ რაღაცა თუნდაც დაისვაროს, თუნდაც ბებოს დამზადებული რაიმე მიირთვას, იქ სულ ვაბარებ ხოლმე ჩემ პაციენტებს რაღაცა ისეთი აქტიობა გავაკეთე, რომ ტელეფონთან არ იყოთ, ანუ ტელეფონში ხო არსებობს რაღაცა თამაშები, რომ არის ნებაღეობა და ასე შემდგომ, მოდი გავაკეთოთ, აიღეთ თვითონ მიწა, შეისყიდეთ ბებოსგან, თამაშები გადმოგვცეს, რაღაც მოვიფიქრე ესე, რომ იქ აბა მოდი რაღაცნაირად დაინტერესდე, თქვენ თქვენი მიწები მოიზომეთ და იქ დაიწყეთ, ბოსტანი გააშენეთ, ყვავილები გაახარეთ სანამ და იმდენად ხალისი წამოვიდა, რამოდენიმე ისეთი აქტიობა ბავშვისგან მომივიდა, რომ უკვე თავიანთი იმითი ბარავენ რაღაც და ეს გარკვეულწილად ხა მშობლებს ფანტაზია ძალიან ბევრ ამაში გჭირდება, ჩვენ კიდე თავისთავად ხადია, ჯერ მშობლები ვართ და მე ვარ პროფესიონალი ბავშვთა ექიმი, ეს უნდა იყოს ყველა დედისთვის ასე, ყველა მშობლისთვის ასე. კი ბატონო, იცით რა, ჩემთვის იყო ის სრულიად მოულოდნელი, ერთ-ერთი ძალიან განათლებული იურის პროვინციაში მუშაობს ეს ადამიანი, მოუსმინე ფრაზა, რომელმაც არ მოგიწყდება, ეს რამდენიმე წელი იყო, თქვა ესეთი რაღაცა მამაკაცმა, რომ ძალიან ნეგატიური მხარე წარმოჩინდა ამ ბოლო პერიოდშია, რომ დედის კულტი უპირატესია საქართველოში ქალის კულტთან შედარებით. უკაცრავ, პირიქით, ქალის კულტი უფრო დაჩაგრულია, ანუ ქალის კულტის დაჩაგროში იგულისხმა, რომ ემანსიპაციას ჩაგრავთ და დედის კულტს ამდენი ყურადღება არ უნდა მივაქციოთ. მე მქონდა ერთ-ერთ გადაცემაში ძალიან საინტერესო სტუმარი მყავდა, მაგა ჩხაიძე, რომელმაც თქვა ესეთი ფრაზა: შულთა სხმით ცხონდების ქალი. რომელმაც ლამის ცრემლი მომგვარა, იმდენად ბუნებრივია აი ეს და მე ვფიქრობ, რომ დედის კულტი ყველა ქვეყანაში უფრო უპირატესია ვიდრე ქალის კულტი და უბრალოდ რატომ გაუკვირდა ამ ადამიანს არ მესმის, როგორ შეიძლება ყველა ქვეყანაში ორსულობდნენ დაწყებული, ბევრი უპირატესობა აქვს ქალს პატარა ახალშობილობის პერიოდი, შემდგომი ადრეული ბაღის პერიოდი, რატო გაუკვირდა ჩვენი? არ უნდა კონდეს, არ უნდა ვცეთ ასეთ ქალებს პატივი და არ უნდა კონდეს უფრო მეტი უპირატესობა ვიდრე ჩვეულებრივ პერიოდში? ეს ერთი. ახლა მეორე. უბრალოდ ახლა რომ ემზადებოდი აქ მოსასვლელად, გადაწყვიტე რომ კიდევ ერთხელ გადამეხედა საქართველოს უზარმაზარი პოტენციალისთვის, ეს არის კურორტები. კურორტები. ხო, ვიცით. თითქოს ვიცით ძალიან ბევრი რამ.
აღმოჩნდა, რომ მე პირადად არაფერიც არ მიცოდი იმ შესაძლებლობებზე. Убравот, ведь это мне мне даром чамугитвалот. Эс არის სასწაული, რაც მე ვნახე. Да, это არის ზღვაში წვეთი, რაც მე ახლა მოვიტანე. ყველაფერი მას ბანე, ყველაფერი კუროტები. რიგოლეთი, წალტუბო, ნასაკირალი, შოვი, წალტუბოზე, ეცეთ აი, რადონული მინერალური წყალი, რომელიც შეიცავს ინერტულ გაზებს. ინერტულ გაზებს. არგონს. კი ბატონო, ჰელიუმს, რომელიც საოცრებებს აკეთებს დერმატოლოგიაში. დერმატოლოგიაში. ზღვის კლიმატური კურორტები, გონიო, გრიგოლეთი, ურეკი, რომელიც ეს ყველაზე პოპულარულები. აი ურეკზე მე ცალკე შევჩერდები. ალახი, საოცრებად. მივადგები კლიმატობალნეოლოგიური, ბორჯომი, ნაბეღლავი, ნუნისი, რომელიც საოცრებაა. უფთოდ დაიწყებული ყავს, წაღვერი. კი ბატონო, სორიაზის პირველი. კი ბატონო. მინერალური წყლები. აქ ჩამოთვლილი იყო ბორჯომი ნაბეღლავი, ნასაკირალი, საერთოდ სურამი წახჩეს. ისიც რაჭის უწერა. არა, რაჭის უწერა და ყასბეგი. ყასბეგი. ჟავასკლებს მეაქვს ყასბეგი. იმდენია, თულა რომ არა აქვს. ის კი არა მინერალები რომ გამოყობა, კი იცით ახლა ყასბეგის ქანები როგორია, სულ ფერად-ფერადია იქაურობა, ხო? სამთო კლიმატური კურორტები. კურორტები ბაკურიანი, ბახმარო, ბეშური, ზეთამზე, სურამი, ცემი. Ну и wellness курорты агер кожорში ბალნეოლოგიური აბასთუმანი და საირმე. აბასთუმანი და საირმე. კი ბატონო, აგერ შემდეგი ტალახის საკურნალო ახტალა. ახტალა. და ტალახის კურნალობა ეს როდიდან ჩვენ კი ბატონო, ეს არის უბრალოდ არ ვიცი როგორი თეორიის საჩუქარი და მე შემდეგ აი ამ ძებნაში მივადექი კიდევ აი უსამართლოდ დავიწყებულ არქილოსკალოს. აქ იყო ნეფროლოგიური პრობლემის მქონე ბავშვების სანატორიუმი და ეს სანატორიუმი სასწაულ შედეგებს დებდა. ეს არის შირაქის ველზე, რომელიც თითქოს არ არის, ეს არის ნახევარ უდაბნო, ჭეშმარიტი ნახევარ უდაბნო, სტეპის მშრალი ქარი, რომელიც სითხეს აკარგვინებს ორგანიზმს. არ ვიცი რა მექანიზმით, მაგრამ კი ბატონო, იყო საოცარი შედეგები აი ამ სანატორიუმის და დღეს ეს სანატორიუმი სამწუხაროდ არ არსებობს. ეხლა რა შეიძლება ურეკს? მეტად ტურიზმის განვითარების აქტიურ ფაზაში ვარ და შესაძლებელია. მე სხვათაშორის ერთი ძალიან ჭკვიანი მეცნიერი გულმხურვალე ქართველი ბევრი იცნობს ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი მესაუბრებოდა და მისი ინიციატივა სამედიცინო ტურიზმი. ფანტასტიკა. უზარმაზარი შესაძლებლობებით ამდენი გვაქვს. ანამდვილად, ბუნებრივთან, უფლისთან ბოძებით. რაც შეეხება ურეკს, ყველამ ვიცით რომ დედამიწას აქვს მაგნიტური ველი. ველი კი არა. ეს მაგნიტური ველი ჩვენი გამოისობით ადამიანების გავლენით ძალიან დაბინძურდა, შეიცვალა, ანუ იქ რაღაცები შემცირდა, ზოგან მოიმატა და ასე შემდეგ. ურეკის მაგნიტური, ურეკის და შეკვეთილის მაგნიტური ქვიშის ანალოგი, ბევრი ვეძებდი და ვერ ვნახე. არის შავი ზღვის პირეთში, არის კამჩატკაზე, ნუ ყოფილა, არ ვიცოდი. ცოტა სხვა. ოღონდ, კი ბატონო, ოღონდ. აი ეს მაგნიტური ქვიშა ყველაზე მაღალხარისხოვანი თავისი თვისებებით ყოფილა ურეკსა და შეკვეთილში. დაახლოებით 27%-ია მაგნიტური ფრაქციის წილი. არც ერთგან ამხელა მაგნიტური ველი არ არის. ეს ერთი და მეორე. ყველა ორგანოს ორგანიზმში აქვს სხვადასხვა თავისი საკუთარი მაგნიტური ველი. აუცილებლად. რომელიც არის სრულ სინქრონში სისხლის მაგნიტურ ველთან. არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა ამას. აი მე უბრალოდ რომ ვფიქრობდი, რა მხოლოდ შესაძლებლობაა, რამდენი შეიძლება გაკეთდეს სამუშაო ადგილები შეიქმნას, ექიმების სამეცნიერო თემატიკა წარმოვიდეს წინ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია გასაკეთებელი და სამუშაო და თავისთავად თვითონ დააფინანსებს, არც უნდა ამას ბიუჯეტი. იმდენად პერსპექტიული მხარეა. უბრალოდ ერთი მხოლოდ ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს, რომ იქ დაუშვათ ადამიანმა შეძლოს განთავსება და რაღაც ერთსაც დავამატებ თქვენს ჩამონათვალს, ეს ხო უდაოდ, აი საოცრად სხვა ბუნების განაბოძები გვაქვს ეს ყველაფერი და ერთსაც დავამატებ ჰალოთერაპია, ანუ მარილით მკურნალობა, რომელიც აი ღვიმეები, რომელიც დასავლეთ საქართველოში მდება, საოცარი, უდაოდ იქ ცოტა 15-20 წუთით იქ მოთავსება პაციენტის, რომელსაც აი სუნთქვის პრობლემები ან ბრონქიალური პრობლემები, ეს არის საოცრება. მართლაც რო სამკურნალო, ეს არის ყოველგვარი ჩარევის, ანუ წალების გარეშე და აი ამას ჭირდება გამოყენება და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ახლა აუცილებლად ხაზგასმით უნდა ვთქვა, რომ მოწოდებას ავით იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, რომ გავუფრთხილდეთ, სადაც მივდივართ,
თუნდაც ის ურეკის ხოჟე, თუნდაც ნუ დავანაგვიანებთ, ნუ მოვსპოთ, იმ ჩვენივე ხელით ნუ გავანადგურებთ იმ ბუნებისგან ნაბოძებს აოცრებებს. რეალურად აქვს ეს ყველაფერი და ამას სჭირდება გამოყენება. ამას სჭირდება კარგი დაგეგმარება და ეს ჩვენთვის ექიმებისთვის მე ვიტყოდი ხმამაღლათაც ვიტყვი ამას, რომ მარჯვენა ხელია. ისევე როგორც ფსიქომოტორული განვითარებისთვის, ბავშვებისთვის თუ მოზრდილებისთვის თუ პუბერტატული ასაკისთვის, ასევე თავისთავად ცხადია ჩვენთვისთვის, ჩვენთვისაც, იმიტომ რომ შედეგი მკურნალობას ყოველთვის აქვს და ეს ჰალოთერაპია არის მართლა შეუცვლელი ფენომენი. არა მარტო, იცით, აი მე ახლა გამახსენდა ისევ ბატონ თენგიზ ჯალიაშვილისგან. ფიტოთერაპია ჩვენი უნიკალური ფლორის. ფიტოთერაპია. აპითერაპია. აპი, კი ბატონის პროდუქტი, კი ბატონო. ენოთერაპია. რომე ჯერ იცით როგორ არის? აი ერთეულად შეხვდებით, მაგალითად. არ არის სამწუხაროდ. სამწუხაროდ არ არის, აი არ გვხვდება ასე. კი ბატონო. აქ ერთ სვიტყვი თუ თქვენ რომ ის მაგასაკურულია მაცაც უგესმა. აი საოცრება იყო ჩემთვის მაგალითად რაღაც სულიცი ხოლმე გარკვეულწილად ინფორმაციულად რაღაცების ძიება და აღმოჩნდა რომ ავსტრიელმა მეცნიერებმა შექმნეს ასეთი პროგრამა, პლატფორმა არსებობს ასეთი, რომ დაურეკე დღეს. ანუ როდესაც დია ხეს ყოვდი და ჩემსაც არ მოწოდი არც მე, მაგრამ იმდენად აი მესია მომენტი რომ ჩემთან ძალიან ახლოს იყო ეს ყველაფერი. საღამოთი დაღლილი და კანცული რომ მოდიხარ სახლში, დაუშვათ ვერ ახერხებ ამ ლაჩაპტუ ყურო გასეირნება. ჩიტების ჭიკჭიკი წყლის ხმაური, ტყის შრიალი, ანუ ხეების შრიალი, წარმოიდგინეთ რამ ხელა მნიშვნელობა და ჩვენ გარშემო, თბილისის გარშემო თუნდაც ორი ფეხი რო გადავალთ. ორი ფეხი რო გადავადგათ, უკვე შეიძლება გავიდეთ. ანუ სადმე ნებისმიერ გარშემო თბილისში შემოგარენში, შეგვიძლია უფრო შეიძლება ვერ მოახერხოთ ხო, მაგრამ რაღაცნაირად წარმოიდგინეთ, ეს არის იმ ხელა ფსიქოლოგიური დამშვიდება, რომ შენ ისმენ ამ სიმშვიდეს. აი რამ ხელა მკურნალობის ერთ-ერთი სახეობა არის და ჩვენ ეს ყოველ გუნებრივად გვაქვს და ვერ ვიყერებთ. მე ვიც ერთი დედაშვილი, რომელიც ცხოვრობდა აღმშენებელზე. პირველი სართული, ხა კი იცი ცოტა ნესტიც, იქ რაღაც ისო სოკდა შენ. აღმშენებელი ზოგადად. და ბავშვი იყო ქრონიკული ბრონქიტების მსხვერპლი. წელიწადში რამდენჯერმე ამოდობდა, ანუ უწევდა ანტიბიოტიკო თერაპია, როგორც ხდება ხოლმე ზოგჯერ ექიმის გარეშეც და აძლევდა თავმობეზრებული ამდენი და ავადმყოფობით ამ ბავშვის. ბოლოს და ბოლოს ადგა მოხევები იყვნენ. წავიდა ყასბი, გადაცხოვრდა ყასბი. გადაცხოვრდა. დაახლოებით 1-6 თვე რეკავდა ხოლმე დედა, რჩევა დარიგებისთვის, ბავშვს აღარ უავადია. რა თქმა უნდა. აღარ უავადია. ინტერესი არ გვადია, ერთი კიდევ აქედან დასკვნა, რომ ყველაზე დიდი გურნება, რომ შობლის რო ეშინია თუ ავადარი ბავშვი და გარეთ ვერ გავიყვან, ეს არის მითი, პირიქით, გარეთ გაყვანა, ეს არის ჟანგბადზე გაყვანა, ეს არის ბავშვის გურნების ერთ-ერთი განკურნების ერთ-ერთი წესრიგება. კი ბატონო, აი ესეც. რომელიც უბრალოდ უებარი წამალია საზონკის სისტემის მეორე წესის. მაქვს გინდა აღნიშნოთ, რომ ხა ეს პანაცეა საკურველია არ არის, რომ კურორტული თერაპიას, კურორტულ თერაპიას აქვს თავისი უკუჩვენებები, არის დაავადებები, რომლის დროსაც აი მაგათო ტურექს, ხო, ვერ გამოვიყენებ თქვა ტუბერკულოზის დროს, ავთვისებიანი ახალ წარმონაქმნების დროს. არის გამწვავებული პროცესები, როცა არის ახლა ქრონიკული პროცესების დროს არის საკმაოდ ისეთი შედეგიანი, მაგრამ ხო, არის ჩამონათვალი, რომლის დროსაც უბრალოდ თავი უნდა შევიკავოთ, ან აი მაგას შეგებლოთ, ლანდშაფტური თერაპიის დროს, მაგალითად. თუმცა აგერ კურორტული თერაპია თუ გვინდა, თქვა ტუბერკულოზი, თუ ვერ გამოვიყენებთ სხვისპირის და ურექს, გვაქვს სამთო კურორტები, არაჩეულებრივი. კი ბატონო, თუმცა აქაც ერთი ჩავამატოთ ეს თემაც, რომ აი როდესაც მაგათად გულ-სისხლძარღვთა დაავადების ქრონიზაცია არის პაციენტებში, ამ შემთხვევაში უფრო მიზან შეწონილია ფართოფოთლოვანი ტყის პირას კურორტული თერაპია და როდესაც აი სასოთკი სისტემის აქ უკვე ფიჭვნარი, ანუ დაძვი და მარაწვავი მცენარეების, ანუ აი ესიც რო გათვალისწინებული იყოს ინტერესად გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებისთვის, ცოტა შესაძლებელია ჰიპერტანო მაღალი ძნელიანობა გამოიწვიოს ნაცნობმა და ანუ სიმონის გულის მოცხვისტონდა სიმაღლე. ხო, თუნდაც იმ ფიჭვის არის ესეც გარკვეულად ხდება ამის შესწავლას და რაღაცნაირად მაინც რომ თუმცა ყველაფრის განგანებიურებული ვართ და შესაძლებელია ყველგან იყოს გამოყენებული ეს კურორტები, რაც ჩვენს გარშემო გვაკრავს და თავისთავად ცხადია. აი ამ ბოლო დღეებში გამიგე და ძალიან გამიხარდა რომ რამოდენიმე
ექიმმა, საკმაოდ დამსახურებულმა ექიმმა, ქართველებმა შექმნეს ჯგუფი, რომელიც ემსახურება პრევენციულ მედიცინას. არაჩვეულებრივი ნაბიჯია. ნამდვილად. არაჩვეულებრივი ნაბიჯია და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ პრევენციული მედიცინის დარად გამიხარებთ კურორტული, სანატორიული კურორტული თერაპიის შემდგომი დაძურით. ჯერჯერობით ჩვენთან პრაქტიკოთ აღარ არსებობს ეს სფერო. სამწუხაროდ, ბევრი სანატორიუმი დახურულია, ბევრი არ ფუნქციონირებს, ბევრი რაღაცა კომერციული ხასიათის გახდა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის იმხელა პერსპექტივა სახელმწიფოსთვის, საქართველოსთვის, რომ ეს აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. და კიდევ ერთხელ, მე არ ვიცი, მე ძალიან დიდ შესაძლებლობებს ხედავ სამედიცინო ტურიზმის თვალსაზრისით. იქნებ ექიმებმა რაღაცნაირად ვითაოთ და ჩვენს კანონმდებლებთან ერთად შევძლოთ აი ამ სფეროს ცოტა წამოწევა. აი ეს განსაკუთრებულად ხარ ტურიზმი ზოგადად დღეისათვის და მით უმეტეს საქართველო უფლის განბუძებული მართლა რეალურად ყველაფერი გვაქვს სხვა მთა მონდომების გარდა აუცილებლად ჩვენ შეგვიძლია ეს იმედეინად რაციონალურად გამოვიყენოთ რომ აი ქვეყნის აღორძინებისთვისაც სასიკეთოთაც და ჩვენთვის სასარგებლოთაც ნამდვილად ამ შეიძლება გათვალისწინებული იქნეს ყოველთვის ხდება ხოლმე რაღაცა რომ კომერციული მხარეც გარკვეულწილად ყველაფერი მაგრამ აუცილებლად ეს იდება ყოველთვის თავის დავაცხადე მაგრამ რა თქმა უნდა თუმცა ხა ყოველთვის როდესაც რაღაცა კარგ საქმეს აკეთებ და მისგან არის ეს სიტყვაზე კარგად წარმოებული ბიზნეს უფრო მეტად ბედნიერების მომტანია და თავს დავაცხადე ვიღაცას რომ რაღაცას ეხმარები ეს იმდენად დადებითი და კარგი ნაბიჯი გახლავთ რომ ხო და მისგან თუ დაუშვათ დასაქმდება და ბიზნესი იწარმოება ეს კიდე უფრო მეტად მაგმხრივ დასაქმების ხო უზარმაზარი პერსპექტივა აქვს აი ამ სფეროსაც ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აი ამ კეთილ საქმეში შეგუწევა უფალი და რაღაცა სწორზეს დავადგებით და გავაკეთებთ იმას, რაც აქამდეც უნდა გაკეთებულიყო და აქამდეც უნდა დაგვეწყო. პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით არამარტო კურორტ თერაპიაზე ორი სიტყვით რომ თქვათ ის, რომ ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს, რომ თუნდაც პირადი კონსულტაციების დროს ძალიან ბევრი დარღვევა გვინახავს პაციენტებთან და ქონდა ეს და დავწერეთ პროექტი, რომ გავაკეთოთ ის, რომ მშობელთა სკოლა თავისთავად, მაგრამ ის რომ დაუშვათ სპორტულ კომპლექსებთან ურთიერთობა, რომ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული. მაგაზე მინდა ცალკე გადაცემაზე გვესაუბროთ, გამოდა რომ მაცაცო. მინდა რომ დავტოვოთ. არა. ეს არის იმენად აქტუალური თემა და თუ ამისთვის დაუშვათ გამოჩდება ის რომ ჩვენ ის ჩაუშვათ პროექტში და ზოგადად ყველგან იყოს, ეს იქნება ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატება. აღარ დაგჭირდა რომ ეხა ვისაუბროთ, სულ რაღაც 2-3 წუთია დარჩენილი. მაგრამ ასე ის არ ყოფდის. ასე ზერელეთ სპორტულ დატვირთვებს, სპორტულ მხარეს ვერ დავტოვებთ. ეს არის უნიშნელოვანი სი ჩვენი მომავალი თაობისთვის, ასე რომ ამას საერთოდ გადაცემა ექნება. იმედია ისევ ერთად ვისაუბრებთ და გამონახოთ ჩვენთვის დროს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გემშვიდობებით. ნახვას. ნახვას. მადლობა თქვენ.